ზდაროვათ, მე ვარ ჯონსონა, ეგ არის ჯონსონა ლავი თამაში. ვიღებ ნათესავის კომპიუტერიდან, როგორც ხედავთ და იმედია ყველაფერი კარგად წავა ეხლა. ხო, მოდით შევიდეთ სერვერზე. იმედია მოგეწონებათ ეგ ლავი თამაში. იმედია. და რაღაც შევეცდები რომ მაინც გამოვიდეს. ვნახოთ. ვნახოთ აბა. ავიღოთ კალაშა და წამოჩვენე. წიდი როგორ მომენატრა, ცოტა ხმას ჩავწევ. როგორ მომენატრა სერვერზე თამაში? ძალიან მომენატრა. აქ არაფერი არ შეიცვლება, როგორც ხედავ, სულ იგინებიან და იგინებიან. და ვთამაშობ სვდ-ზე, ანუ პირველი ლაივ თამაში გადავიღე აქ. ძველი, კარგი დრო. ზდაროვათ, რა ვახართ? აუ რა, წრიპა ხმა. შეხედე, კრისა სუფთა რა. გუგა ვანსკი. გუგა ვანსკი კლავს. ხო. არ ვიცოდი ეგეთ ფრაგებს თუ გავაკეთებდი აქ, იმიტომ რომ მაუსი ძალიან პატარაა და ჩემ ხელისთვის. ხო და რავი, იმედია გამოვა ეხა ყველაფერი, მაგარი ფრაგები. ხო. ხო რა გათიშე, ხადუ გათიშე, მოდი. ხადუ გათიშე, ხადუ. აბა, ამას აღარ მოკლავთ? მაინც მოკლავთ. აუ, ნახე იმენა რეპია სერვერზე. აუ, ბიჭებო, არ წარმოგიდგენიათ როგორ მომენატრა სერვერზე თამაში. ძალიან მომენატრა. ნუ, მოდით არ შევეტენოთ, იმიტომ რომ ისედაც, ნუ, რავი, ვიყოთ არ შევეტენოთ, ეგრე ჯობია. მოიცადეთ, ნეტ გრაფ უნდა დავაყენოთ. უეჭველი. აბა, გამოხვალთ. არა, ჩვენი დიდი გაიტანა? ო, თუ არა. ზდაროვა. ბლინ, FPS-ი ვარდება ბიჭებო, იმიტომ რომ მაინც ჩემი კომპიუტერი არაა და. ხო და მაგარი ფრაგები. არა. ვიცოდი გუგავანსკი რო იქ არის. ტყვიები შენი. ჰა, 7 ერთზე კი მივდივარ. ჰაჰა, კაია დაბრუნდა ჯონსონა, ჩემი კაი. ხო და ბიჭებო, ეხლა ვიღებ 640, 640 480-ზე, ასე რომ ბოდიშით. ეხლა ბიჭები რას ლაპარაკობენ, ხმა ვაფშე არ მესმის, აი აზე არ ვარ რას ლაპარაკობენ. რადგან, ოპა, ისვრიან, ოკეი, დაველოდოთ, შევხვდეთ. როგორც ხედავთ, იქ ბევრი დავაკელი, მგონი ბევრნი არიან ბანკაში. აქ არის, ოკეი. გუფ. მომეხმარები თუ არა? ზდაროვა. ზდაროვა. ბიჭებო, ნახეთ იმენა რა ფრაგებს ვაკეთებ. არ ველოდი ეგეთ, ვაი შენი. ნაღდად არ ველოდი ეგეთ ფრაგებს რო გავაკეთებდი. ხო და მოდით ეხლა net graph გავთიშოთ, რადგან აღარ გვჭირდება. 12-2-ზე. 4 თვე არ მითამაშია კაუნტერი ნორმალურად და 12-2-ზე. არ ვიცი ბიჭებო, შოკში ვარ, ეგეთ ფრაგებს რო ვაკეთებ. ნუ ეხლა შევეცდები AWP ავიღო და გავაკეთო რაღაც ნორმალური ფრაგი. ისედაც ვაკეთებ ნორმალურ ფრაგებს, მაგრამ მაინც. მაინც ეხლა ავიღოთ AWP. სიგ ფრაგი გავაკეთოთ, შევეცდები ეხლა. არა, მგონი არ გამომივა ეხლა. არა, ეხლა აი აქ არიან უეჭველი ვიცი. აბა, რამდენი დავაკელი? ნოლი? რას ქვია ნოლი? ვერ გავიგე. ნოლი ხო ესე იგიო? ოკეი, იყავთ ნოლი. საღოლ მაგარი ფლეში იყო, იმენა ხუთიანს გიწერ. გაიარე ბრატელა. არა, რაღაც მეშინია იქ გასვლა. ან და ჩვენი ხომ გავიდა. ნახოთ, აი აქ არ არიან, ოკეი. ფრაიზის მთავარია ეგეთი და. აბა ბიჭებო. ვიცი, იქ არის ეხა დგას უეჭველი, ვიცი. ბაზაში არიან უეჭველი, ეხა ნახეთ. მთავარია მე არ არიან ბაზაზე? ვერ გავიგე, აბა ბაზის გარდა გალი თუ შიგნით, ანუ პრინციპში მოვიგეთ, უკვე აღარ მაინტერესებს სად იყვნენ. მთავარია მოვიგეთ. დიდზე შევეცდები. შევეცდები ერთი ფრაგი მაინც გავაკეთო. არა, ვერ გავაკეთებ, ვერ გავაკეთებ. სამი ხპ დავაკელე. ძალიან კაია. ძალიან მაგარი ინფორმაციაა, სამი ხპ. ბაშკა, ამ გლოკით რა უნდა გააკეთო შენ? აი ერთი აი აქ ზის უეჭველი ვიცი, ალბათ ზის არ ვიცი. მოდი შევაგდოთ და შევიდეთ. რადარზე ხო არ ვიყურებოდი და პრინციპში ჩვენიანია უკვე იქ. სულ დავაკელი 3 ხპ, ძალიან ცოტაა. ოპ ოპ. პარაშუტით იმენა გადმოხტა და შე ცხოვრება კიდია. ოპა, ოპ ოპ ოპ. ბაზა, უეჭველი ბაზა. და მოვიგეთ. კაია ძალიან. ძალიანაც კარგი. აო ბიჭებო, გილოცავთ, არ დადეგებს სკოლის დამთავრებას, ვინც გამოცდა ჩააბარა იმას ულოცავ. გილოცავთ რომ ჩააბარეთ გამოცდა, ვინც ვერ ჩააბარა, ვიზიარებთ თქვენ მწუხარებას. იმედია საშემოდგომო არ გამოყვათ და არ ვიცი. თუ გამოყვათ, მაშინ ვიზიარებ. ვიზიარებ, იმენა არ ვიცი. ძალიან ცუდია. რას ქვია 0? იქედან ისვრიან ტიპები და 0 ხპ. ოკეი. რაო, გოფი ვერ მოხვედი? ბომბი აიღეთ ბიჭებო, ბომბი ან გალი, გალი, ნუ პრინციპში წამო გალი გავიტანოთ, იმიტომ რომ ჩვენები უკვე არიან იქ ზევით. ოპა. ბიჭებო, სმოუკი ხო არ გინდათ იქ რო დავაგდო? შო და არა გაიწიე! ნახე რა, რა დებილია. ვინ იყო აბა მოიცადე? უჩა. ეხა უბრალოდ დავწერდი ბოთ ქიკ და უჩა, ბლინ და ეგრე გავიდოდა რა. იმიტომ რომ მე რადგან მივეჩვიე ბოტებთან თამაში. ნამდვილად საწყენია რომ უჩამ არ გამატარა, უკან რა წავსულიყავი, ნუ პრინციპში არა უშავს. ფული გვაქვს, ეგ არის მთავარი. მოდით ეხლა აღარ გავიტანოთ, იმიტომ რომ ნუ პრინციპში არ გამომივა გატანვა, იმიტომ რომ მაუსი ეგეთი მაქვს, რომ რავი. ვაფშე აზე არ ვარ რა უნდა გავაკეთო. ნუ უბრალოდ თუ დამეხმარებიან, მაშინ კი, წავა. თქვენ მაგას შეხედეთ. ნახეთ. ფუი! ფრეი, მოდი, ფრეი. ნუ პრინციპში 10 ხპ დამიტოვა ამ დებილმა და ვერაფერი ვეღარ გავაკეთე. ლოგიკურად ეგრეა. ფრეი, სულ ფრეი მკლავს რა. ფრეი ხო? ხო, ფრეი. სულ ფრეი მკლავს იმენა. კაი, ვანახებ მერე მაგას. გუშინ კარჩი ვთამაშობდი ამ სერვერზე და გიონიკა იყო გუშინაც და დღესაც, როგორც ხედავთ. რა ღადაობა იქნება ყველა ფარებით რო გავიჩნდებით დიდზე. ღადაობა არა, საწყენი იქნება. მაგრამ ეწყინება. ბაზა, მალე, ხადუ მიდი. ნუ გიონიკა ვერანაირად ვერ მოიგებს, იმიტომ რომ შანსი ვაფშე არ აქვს. ავპ ავიღოთ, შევეცადოთ. ხო, ეგ არის, ეხლა შევეცდები გავატარო. უნდა გავატარო, იმიტომ რომ აქ ბევრი ხალხი დადის. არა ბიჭებო, წამო ჯობია გალს მივხედოთ, იმიტომ რომ ნუ პრინციპში გალზე არიან თუ არა? არა, გალი არა, გალი არა. აი იმას უნდა მივხედოთ ბანკას. თქვენ შეხედეთ ა მაგათ. შეხედე რა ბედი აქვს მაგათ ძაღლს. ვახლინ! ბიჭებო, ეგრევე გეუბნებით, რომ ჩემი მაუსი არ არის აქვს და ვერ ვითამაშებ ნორმალურად. ასე რომ ნუ პრეტენზიები ნუ გექნებათ ჩემზე, რომ ჯონსონა ფუ ვეღარ თამაშობს. უბრალოდ ჩემი მაუსი არ არის. ასე რომ ეხლა ვნახოთ თუ ნუ პრინციპში უნდა მოვიგოთ, იმიტომ რომ ბომბი დავდეთ, თან ეგენი ორნი დარჩნენ. უკვე ერთი, უკვე ხო, მარტოა უკვე. ნეოქს, მიდი ნეოქს. გაიტანე, მიდი. ნეოქსა ვერ გაიტანს. აა, ნუ პრინციპში მგონი გაიტანს. თუ არა, არა. შენ ნუ შანსი აღარ ექნება მაგას. ნუ მაინც საღოლ, მაგარი ფრაგები გააკეთა საღოლ. ეხლა მაგასაც თუ მოკლავს, არა ვეღარ. всё, პრინციპში მოვიგეთ, კაია. ძალიანაც კარგია. წავიდა, ნუ კალაშა გვაქვს, პრინციპში კაია. ბიჭებო, მოდით ეხლა აი ხიტრი საქციელი, აქედან გატარება. აქედან ტარდება იმენა საშინლად. ერთხელ კაროჩე გამიტარეს, ერთი ხპ დამიტოვეს მარტო, იმენა ერთი ხპ. ფრეი გამოდის, ფრეი გამოდი, გელოდებით ფრეი. ნუ პრინციპში ბანკაში არავინ არაა. არა, მაგი ფაიდის მეშინია, იმიტომ რომ წეღან იქვიდე გავაპეთ და იმენა ჰეადი მაჭამა. პრინციპში წამო აბა გალზე ვნახოთ რა ხდება. როგორ არ მოხვდა ვერ გავიგე. საღოლ, ბებე რომ მოკვდა. როგორ გამითეთრდა ვერ გავიგე. როგორ გამითეთრდა? არა მართლა როგორ გამითეთრდა მე ხო. ნუ პრინციპში ბიჭებო მოვრჩები გადაღებას, ეგ იყო ჯონსონ ლაივ თამაში, იმედია მოგეწონათ, დადეთ ლაიკი და გამოიწერეთ არხი. მაგრად.